Რაჭველების და სპეციალისტების შიში მხოლოდ თეორიებს არ ეყრდნობა. Ჩვენ გვაქვს პრაქტიკული მაგალითი თუ რა საფრთხეებს შეიცავს დიდი ჰიდროელექტროსადგური, მით უმეტეს, როდესაც მისი შენება წესების დარღვევით მიმდინარეობს. მაღალმთიან აჭარაში შუახევ ჰესის მშენებლობა 2017 წელს დასრულდა. ეს პროცესი იქაც სპეციალისტების და მოსახლეობის უკმაყოფილების ფონზე მიმდინარეობდა, სეისმური ზონა, მეწყრული პროცესები, მდინარის გვირაბში გამოკეთება და ასე შემდეგ. რაჭის მსგავს საფრთხეებზე იყო საუბარი მაშინაც. მაგრამ არავინ მოისმინა. ჰესის ამუშავებიდან ცოტა ხანში გვირაბის დიდი ნაწილი ჩამოინგრა და სადგური გაჩერდა. ხარვეზიანი გეოლოგიური კვლევები, მცდარი გათვლები, არასწორი სამშენებლო ტექნოლოგია, მიზეზი ბევრია, რომელთა ნაწილსაც თავად ჰესის მფლობელებიც აღიარებენ. თუმცა სახელმწიფოს შუახევ ჰესთან დაკავშირებული დასკვნა გასაიდუმლოებული აქვს და ინფორმაციას მალავს. ფაქტია, რომ 450.000 ევროთ შეფასებული ჰიდროელექტროსადგურის გარემონტებაზე დამატებით კიდევ 210.000 евро დაიხარჯა. ჰესი ისევ ამუშავდა, მაგრამ გონი წყალი ჟონავს და როდის მოხდება შემდეგი კატასტროფა, უბრალოდ არავინ იცის. ასეთი ყანა იყო აქ ხნავდი. ყანის ადგილას ახლა დიდი ღრმულია, რომელსაც თავზე ჯერ ჩამოუსვლელი მეწყერი და ზურაბ შაენძის სახლი აქვს დაკიდული. აქ იყო მთლიანად მიწა ესე. ასეო, ესე შეერთებული ასე აგე ჩამოსკდა, ეგ წევიდა. იმის შემდეგ არ გასკდა აქ დგები შიშისგან და ავთესავ. მაღალმთიან აჭარას, რომელსაც მიწა ისედაც აკლია, სახნავი და სათესი სულ უფრო უმცირდება. განსაკუთრებით სოფლებში, რომლებიც შუახევის ჰიდროელექტროსადგურის კომპლექსის სიახლოვეს მდებარეობს. სადგური რომ გესმით, მხოლოდ წყალსაცავს მოიგულისხმებთ. ამას გარდა შუახევისა და ხულოს მთებში გათხრილია თითქმის 40 კილომეტრის სიგრძის გვირაბები დიამეტრით 6 მეტრამდე, რომლებიც მთლიანად სავსეა წყლით. მეწყერები შეიძლება კიდევ უფრო გააქტიურდეს. ზემო აჭარა არის მეწყერსაშიში ზონა, სადაც რეალურად ხალხი პოტენციური ეკომიგრანტია ისედაც. და ასეთ დროს შენ კიდევ რო დამატებით წყლით თურმე შენი გვირაბები წყალსაპარებს და მთელ ფერდობს, პრაქტიკულად შენ საფრთხის ქვეშ აყენებ ამ მოსახლეობის სიცოცხლეს. გრანდიოზული პროექტი გრანდიოზული ადამიანების სიამაყით დაიწყო. ჰიდროხესის მშენებლობა ყოველთვის იწვევს საზოგადოებაში კითხვებს. კიდევ ერთხელ მინდა დაგარწმუნოთ, რომ მონაწილეობენ ძალიან სერიოზული კომპანიები, სოფლიო დონის კომპანიები, აქ გამოკვლევები არის ჩატარებული მაღალ დონეზე და არავითარი საშიშროება რეგიონს და ბუნებას არ დაემუქრება. შრომის კოლექტიური ორგანიზაციის სპეციალისტი ივან იშულს ამ შემთხვევაში სწორედ კოლექტივმა უმტყუნა. მაშინდელი ფეხბურთელი ენერგეტიკის მინისტრის თავკაცობით. ხელისუფლებაში სულ რამდენიმე თვის მოსულმა გუნდმა ვერც ჰესის პროექტთან დაკავშირებული კითხვები აიტანა და ვერც პროტესტი, რომელიც ამ კითხვების უპასუხო დატოვებას მოჰყვა. ეს 8 მარტი მოგვინოჩეს ძალადობით, პრობის უპასუხის მგებლობა, მთავრობას ჭირდებით მაშინ, როცა ჭირდება ჩვენი ხმა. მადლობა მინდა ადგილობრივ მოსახლეობას გადაუხადო ესეთი გაგებისათვის. ძალიან იოლოთ უხმაუროთ შუახევში ვახერხებთ ესეთი მასშტაბური მშენებლობის დაწყებას. შევედით გზა გადავკეტეთ, მეც თვითონ ვიყავი. 60 წლის ქალი იქ ვიყავი და დაარბიეს, მილიცია გამოგვიყვანეს და ყველაფერი საშუალება იქნება მოგცემ თუ შემოწმდა ევიდენ აქა გახეთქილი რო იყო. სადა არის ვინმე რამე მომიტანა, არაფერი არ მიმიღია. ნათელა აბაშიცისნაირი ხულოსა და შუახევის სოფლებში ძალიან ბევრია. აქციას მრავალი აქვთ მოწყობილი, მაგრამ ამით ცხოვრება ვერ მოიწყეს. და ვერ აინაზღაურეს ზარალი, რომელიც როგორც ჯერად ჰესის გამო მიადგათ. 150 მეტრო იქნება ჩემიდანო გვირაბი გადის. გვირაბის მერე დაიწია აი სახლი. კრაოტი იდგა ნორმალურად და ეხლა არის როგორიცი, ქვევიდან უნდა შემოვიდო რაღაცა, რომ ამ ბავშვი დააწმინო და თვითონ ჩვენ დავწვეთ. ადგილობრივები ყოველთვის ელიან, რომ დიდი პროექტები მათ ცხოვრებას შეცვლის. გარწმუნებ, ჩვენი პროექტით არც ერთი ოჯახი სერიოზულად არ დაზარალებულა. თუ ვინმეს რამე დაუზიანდა, ყველას ყველაფერი აუნაზღაურეთ. არიან ადამიანები, ვინც ახლა ამბობს, რომ ჩვენს გამო რაღაც დაემართათ, მაგრამ მათი არ მჯერა. მთავრობასთან ერთად ჩავატარეთ სახლების ექსპერტიზა. ჩვენი გვირაბი საცხოვრებელ სახლებთან ყველაზე ახლოს 150-200 მეტრით უახლოვდება. ამ დისტანციაზე კი აფეთქებები ვერაფერს დააზიანებდა. წელწადი მაინც. ახლა? კი, გქნობდით. თეთქდებოდა, სტეკლები, ახანებდა სტეკლები არ აკუნებოდა.
გარემოს დამცველებს არ მოეწონათ, რომ ნორვეგიულ ინდურმა კომპანიამ აჭარის მთებში უზარმაზარი გვირაბები აფეთქებებით გაიყვანა. მათი აზრით ამ მეთოდმა თან საგრძნობლად შეამცირა ხარჯი, თან საგრძნობლად გაზარდა გარემოსა და ადამიანებისთვის მიყენებული ზარალი. აჭარის გეოლოგიური სამსახურის უფროსის თანამდებობა, როგორც ამბობენ, ამ დასკვნას შეეწირა. არ იყოს ორი ანალიზი გაკეთებული და მშენებლებს რა დავალებაც მისცეს იმას აკეთებდნენ, მაგრამ მე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენ თუ გვირაბი გაკეთებოდა და იქ გამაგრების გარეშე მოხდებოდა მაგის მშენებლობა, ეს საერთოდ წარმოუდგენელია ჩემთვის პირადად. უბანი წარმოადგენს მეწყრული პროცესების ზონას და დაგეგმილი კაშხლების თუ გვირაბების მშენებლობა გამოიწვევს გეოლოგიური პროცესების გააქტიურებას, რაც საფრთხე შეუქმნის ადგილობრივ მაცხოვრებლებს და ბუნებრივ გარემოს. მდინარეების, ჩირუხისწყლის, ხანთისა და აჭარისწყლის თავმოყრა გვირაბების საშუალებით დაარღვევს სამივე ხეობის ჰიდროგეოლოგიურ პირობებს. უფრო მეტიც შესაძლებელია მთლიანად გაქრეს როგორც მტკნარი, ასევე ბანური თვისებების მქონე უნიკალური წყაროები. ეს ყველაფერი 2013 წელს გადასხმას დაიდო, შემდგომისათვის ფაქტურად ყველა მოვლენებმა იჩინა თავი. გერმანიდან მიყვნეს მაგენ. გერმანელების დასკვნა გააქვთ, შეიძლება ამ სახში ცხოვრება არ შეიძლება. გერმანიის დასკვნა სოფელს მოხდეს ლათ. მარტო ჩემზე კი არის სოფელს. ამის ზეით კიდევ მოსახლეობა არის 4 კაცის, თუ 7 კაცის სასწრაფოდ გასახლება გვიწევს. სასწრაფოდ რომ მიწა ჩავარდეს უნდა. არავინ არაფერი ყურადღება არ მიმაქს. და ცხოვრობს ხალხი. რა ხნა საწევი. ხულოელი ამირან სურმანიძე ყვება, რომ ნაპრალები მის სახლს გვირაბის აფეთქებების დროს გაუჩნდა. ბეტონის სარტყელი გაიპო და მეორე სართული პირველს დასცილდა. შუახეველი ფრიდონ ფუტკარაძის სახლს კედლები გაებზარა. ზარები რო გაჩნდა, იმის შემდგომ მოვიდნენ და ეს კოჩები გააგდეს. აქ ზუსტად თარიღიც ახლა აქვს აგრონომია. 13.02.2014 წელი. შუახეველი რაბათის უბნელები, როგორც ჩანს, ბევრ სხვა დაზარალებულზე მეტად გაბრაზდნენ. გარდაკარ სიარულით რომ ვერას გახდნენ, გზები გადაკეტეს. გზების გადაკეტვით რომ ვერას გახდნენ, გარდა სპეცრაზმის მივარდნისა და დარბევისა, ბათუმსა და თბილისზე ხელი ჩაიქნიეს და პირდაპირ პროექტის საერთაშორისო სპონსორებზე გავიდნენ. აქამდე იცავდნენ კონფიდენციალობას, მაგრამ დაინახეს, რომ იქაც ყრუ კედელს წააწყდნენ. პოსტფაქტუმის კამერის წინ მორატორიუმი დაირღვა. სამი ბანკი იყო ძირითადად ვაშინგტონი, მანილა და ლონდონი. აი ამ ბანკებს უჩივლეთ და გასაჩივრების მექანიზმა ფასილიტატორები გამოგვიყო და 2 წლის განმავლობაში აგერ მიმდინარეობს ამ იმასთან რა ქვია შეხვედრები და ამ პრობლემის ირგვლივ ლაპარაკი, მაგრამ ძირითადად არაფერი არ შეცვლა. აფეთქებები და მშენებლობა 2017 წელს დასრულდა. სადგური ამუშავდა, მაგრამ სულ რამდენიმე კვირაში ისევ გაჩერდა. მიზეზი მალეს და ვეღარ დამალეს. აღმოჩნდა, რომ გვირაბი რამდენიმე ადგილას ჩამოინგრა. სადგური 2017 წელს გავუშვით, მაგრამ სწრაფად შევამჩნიეთ, რომ წყალი გვეკარგებოდა. ჰესი გავაჩერეთ, გვირაბები დავცალეთ. აღმოვაჩინეთ, რომ გვირაბებში იყო განსხვავებული დბილი ქანების ჩანართები, რომლებიც ჩამოიშალა და რამდენიმე ადგილას შეაფერხა წყლის დინება. 1000-ზე მეტი ნიმუში ავიღეთ. შევამოწმეთ ნორვეგიულ, ბრიტანულ, ავსტრიულ ლაბორატორიებში. შევამოწმებინეთ იმ ბეტონის ნიმუშებიც, რომლის გამოყენებასაც ვაპირებდით. ეს ყველაფერი წინასწარ არ უნდა შეგესწავლოთ. ლოგიკური კითხვაა. როდესაც 38 კილომეტრიანი გვირაბი გაქვს, თუნდაც 1 მეტრი რომ ჩამოიშალოს, ასეთ პრობლემას მიიღებ. რაც უნდა კარგი პროექტი გქონდეს, დაზღვეული არაფრისგან არ ხარ. 4 წლიანი აფეთქება შენებისა და 2 თვიანი მუშაობის შემდეგ ისევ 3 წლიანი შენება დაიწყო. ამ გაზაფხულზე გვირაბები ისევ გაავსეს წყლის და ისევ დაიწყეს ელექტროენერგიის გამომუშავება. მწვანე ალტერნატივა მოთხოვნის მიუხედავად ვერ იღებს პროექტთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საბუთებს. ამიტომ ეჭვი ურჩნდება, რომ ისედაც გასაიდუმლოებულ ტარიფს ახლა რემონტის თანხას დაემატება. თან როგორც აღმოჩნდა, პროექტის ღირებულების თითქმის ნახევარზე ავიდა. ხელშეკრულებას მიმალავ. ხარჯები ვინ გაწია არ ვიცით. მოსახლეობა ზიანი მიადგა უარსეუბნები კომპენსაციაზე. კომპანიის ნაცვლად სახელმწიფო ლაპარაკობს და სახელმწიფო ბიუჯეტში უნდა რომ ხარჯები გაწეროს მოსახლეობისთვის ეგრეთ წოდებული საკომპენსაციო სრულად გაუგებარია რატო, როდესაც კომპანიის დანაშაული იკვეთება. ჩემთან არც ერთი არასამთავრობო არ მოსულა. სრულად ღია ვარ პასუხებისთვის, მაგრამ არაფერს მეკითხებიან. სადგურის მშენებლობა 450 მილიონი დოლარი დაждდა. 2 წლიანი სწავლა და რემონტი კი 210 მილიონი. ჩვენი ტარიფი კონფიდენციალურია, მაგრამ გარწმუნებთ, გაცილებით ნაკლებია ვიდრე სხვა ქართული სადგურების მიერ გამომუშავებული ენერგია. გარწმუნებთ ასევე, რომ ტარიფში რემონტის ხარჯი გათვალისწინებული არ არის. კეთილან 70 მეტრში სარგებლობით გამოდიოდა წყარო წყალი და ამ წყარო წყლით სარგებლობდით ეს 4 ოჯახი.
და ამ აფეთქებების შედეგად არ ვიცი მე რა მოხდა, ძლიერი აფეთქებები იყო, ამ წყალმა დაიკარგა საერთოდ. თოვლს ვიღებდი სუფთა თოვლს ეზოდოთ და ვადნობდით და სარგებლობდით იმ თოვლის წყლით. საერთოდ მოწყდა წყალი. მერაბ შაინიძის სახლი წინ ფერձეა, რომელზეც 40 კილომეტრიანი გვირაბი გადის. მისი სახლიც დაიბზარა, მაგრამ ხელი ჩაიქნია ბრძოლას და შიგნიდან თავად შელესა. მაგრამ სხვა ვერაფერი შეძლო და დარჩა უწყლოდ, როგორც ბევრი სხვა ადამიანი ბევრ სხვა სოფელში. გვირაბის გამო ყველგან დუწყდა, ერთალი გზა არ გადადაწყვეტილები, ყველგან დუწყდა გვირაბის შედეგად დაწყდა წყლები. სადაც საწყალი წყალი მოდიოდა, იქ სასმელი წყალის აღარ ადის. მიწისქვეშა წყლები რომ დაიკარგა მაღალმთიან აჭარაში, ხეების გახმობა დაიწყო. ამას ახლა დაემატება ტყის გაკაფვაც მაღალი ძაბვის ხაზების სასაშენებლად, რომელმაც ელექტროენერგია თურქეთს უნდა მიაწოდოს. ახალი მეწყლების, ახალი დაზარალებულებისა და ახალი მსხვერპლის რისკით. გამგებელი მიწისქვეშა გეოლოგი მოვდა, იმათმა გეძეიღეს თქვენს საშიშიაო ძალიან იქ არის ხო სასწრაფოთა სახენებელი არიანო ამ წუთში 6 კვამლიო ჩვენც ვიყავით იმ სიაში. ახლა იყავითო სიაში ჩაწერილი ის არისო მე ვკითხე სადმე არ არისო. რაიცხე დამთავრდა საქმე იმაშიც აღარ ვართ. რა შეიძლება იყოს იმაზე სევდიანი სანახავი სოფლად ვიდრე უწყლოდ დარჩენილი წისქვილი, რომელიც თაგვის ცურცლითა და ჭიანჭველებით გაივსო. ან წყალსაცავი, რომელიც თვალის ერთი შევლებით წყალს ვერ აკავებს. გვირაბები იგივე იყოს გაშვების დღიდან შუახევხესის 50 მეტრიანი კაშხალი წყალსაპარებს. მართველი კომპანია კი ამბობს, რომ ეს ნორმალურია, მაგრამ მაინც მძიმე წარმოსადგენია მილიონი ტონა წყალი, რომელსაც გზად ხულო, შუახევი, ქედა და ხელვაჩაური დახვდება.